Ბევრი დარდია, გული ვარდია, მეტი აქვს ნობანი ეცია, გულში ვარდი ჩაეცია. Სიხარულში რომ მუნტია ეცია, მაშინ გზნობა წამებში გაექცია. Დარდებია ეცია, ცხოვრებაში გაუცია და ჩაუცინია. Ცხოვრება ღამე გაძირა, ღამის არ უმჯდება მარტონი, თქვირა ტონეთი წინდა ვარ ამტონი, ამტანე კი კიდევაც, მაგრამ შესულ გეკიდა, ესეც სიმართლე ავ კიდე, ფანჯარს ხმელი რომ დავკიდე. Ხელი მოკიდე, სველი ნამიანი, ჩემსავით დარდიანი, წამიანი, თუმცა მაინც ნამტირალი, გზნობაა ფაქტიანი, ტაქტიანი, მაინც დარდიანი, თუმცა კიდევ რომ არ იყოს დარდიანი, როგორც მინდა მეც რომ ვიყო ვარდიანი, თუმცა სიტყვა ბოლოში რჩება დარდიანი, როგორც ჩემი გვარი ბაზოიანი.